ახალმა მემარჯვენეებმა მასწავლებლების შრომის ანაზღაურობის წესი გააპროტესტეს მემარჯვენეების ერთ-ერთი ლიდერის ფირთე ჩიხრაძის თქმით. განათლებისა და მეცნიერების მინისტრის 2011 წლის 18 ოქტომბრის ბრძანებით მასწავლებლები დისკრიმინაციულ მდგომარეობაში აღმოჩნდნენ. მათთვის სრულ განაკვეთად მიჩნეულია კვირაში 18 საათი და არ უნაზღაურდებათ 18 საათზემოთ ჩატარებული გაკვეთილების თანხა. ჩიხრაძე მაგალითად ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებლები მოიყვანა და აღნიშნა, რომ ისინი კვირაში მინიმუმ 20 საათი თითვირთებიან. შესაბამისად, თანხა, რომელიც მათ არ უნაზღაურდება, წელიწადში 427 ლარს შეადგენს. საქართველოს მასწავლებლებისათვის, საჯარო სკოლაში დასაქმებული ადამიანებისათვის ეს არის თითქმის 2 თვის ხელფასი ხშირ შემთხვევაში, ან მინიმუმ 1 თვის ხელფასი მაინც. ჩვენ დღესვე მივმართავთ ბატონ შაშკინს, რომ ეს ხარვეზი, ეს შეცდომა, თუ ეს შეგნებული, ასე ვთქვათ, დაპარებული ნაბიჯი მის ბრძანებაში გამოსწორდეს დაუყოვნებლივ, რომ არ მოხდეს მასწავლებლებისათვის პირდაპირ მტაცებლურად ჯიბეში ხელის ჩაყოფა.